edge closer to you.com და ჩემი აზრით ჩვენი მისია არის ერთ-ერთი რომ გავაბოთ რაც შეიძლება მეტი ხიდები ევროპასთან და რაც შეიძლება მეტი საერთო პროექტები არსებობდეს. თვითონ ამ პროექტის იდეაც მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის, რომ ჩვენც უკვე უშუალოდ ორგანიზაცია განვითარებულიყავით, გამხდარიყავით უფრო მაღალი სტანდარტების და ასე შემდეგ. ასეთი ტიპის პროექტების წვლილი ჩვენი კომპანიების ხარდაჭერისთვის ამ გზაზე არის ძალიან მნიშვნელოვანი და ვიცურები რომ მოვშიც არსებობს ამის დავსი ტიპის პროექტები, რომელიც ამ გზაზე ხარდაჭერას გამოგვცხადებს. ქართული ბიზნესი ახლოს ევროპასთან მცირე და საშუალო ბიზნესების განვითარების გზაზე მნიშვნელოვანი დასაყრდენი აღმოჩნდა. შვედეთის მთავრობის მხარდაჭერით, ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრისა და აწარმოებს საქართველოში თანამშრომლობით ადგილობრივმა კომპანიებმა ევროპულ ბაზარზე გასვლა შეძლეს. მათი წარმატების ინდივიდუალური პატარ-პატარა ისტორიები მისაბაძი სხვა ორგანიზაციებისთვისაც შეიძლება აღმოჩნდეს. ქაურების ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის მოწყვეტილობა. ჩვენ ხშირად რაც საკუთარ ქვაბში ვიხარშებით, ესე ვთქვათ, საკუთარი გმირები ყოთ და რაც საერთაშორისო პროცესის ნაწილი არ ვართ. სხვა შორის ქართული ფილოსოფოსი მამარდაშვილს ჰქონდა მაღაზე კარგი პოზიცია, რომ რაც ჩვენ არ გვაქვს, ეხა ეს არის თანდასწრება. ეს ამ თანდასწრება. საერთაშორისო საზოგადოებასთან თანდასწრება. ანუ ჩვენ რაღაცას ვაკეთებთ, ჩვენ რაღაცას ქმნით, მაგრამ ეს იბადება და კვდება აქ და ეს არის საერთაშორისო პროცესის ნაწილი. და ეს არის მთავარი რისკი, რაც ჩვენ საზოგადოებას აქვს, რომ მოვწყდეთ. და მე იმედი მაქვს, რომ ბევრი ესეთი პროექტი იქნება, როგორც ეს G Closer to Europe არის, რომ მეტი დაახლოება და მეტი თანამშრომლობა მოხდეს. ეს არქიტექტორული კომპანიის ტიმ არქიტექტურის დამფუძნებელია, როგორც ნიკალე კვეიშვილი ამბობს. Ну, арцилов დიდი თევზი დაუჭიროთ, თილოთ ჩვენთვის საინტერესო თევზი დაუჭიროთ. თუმცა პროექტის დახმარებითა თუ საკუთარი მონდომებით მიმდინარე არქიტექტურისა და დიზაინის პროექტები საქართველოსში და მის საზღვრებს გარეთაც აქვთ. იყო მაგ საქართველოსში, იყო საზღვარ გარეთ. შემდეგ ასევე იყო იქ ფინანსური დახმარების ნაწილი. რა მხრივადაც ჩვენ ვიფიქრეთ თუ ვიღებთ ამ ფინანსურ დახმარებას, რაღაც ისეთში თვითონ უნდა მივიღოთ, რომ რაც შეიძლება პირდაპირ არ გვჭირდება, მაგრამ რაღაც ერთგვარი შეიძლება კარები გახსნას რა, რაღაც ექსპერიმენტალური, რაღაც იდეები. და ჩვენ მქონდა ეს იდეა, რომ დაგვეწყო BIM-ში მუშაობა, ანუ სხვადასხვა BIM არის ეგრე building information modeling, როდესაც ერთ ფაილზე მუშაობს ბევრი სხვადასხვა პროფესია და პროფესიონალი. მაგისთვის საჭირო არის კონკრეტული სისტემის აწყობა. და შესაბამისად აი ეს სისტემა ავაწყეთ მაგ ამ საშუალებით, ანუ ვიტყოდეთ სერვერი და ვაყენებთ სპეციალური პროგრამები, რომ და ხა უკვე რაღაც პროექტებზე ეგრევე მუშაობთ და აი მაგალითად ჩვენ ზევით არის ოფისი, რომელთანაც რაღაცებს პარტნიორობთ, ანუ მაგალითად რესტორაციის პროექტებზე და ეხა მოვიგეთ ერთად რაღაც დიდი პროექტი ძალიან ესპანელებთან ერთად და ამ ჩვენს ზედა პარტნიორ ოფისთან ერთად, ანუ ძველი თბილისის რაღაც რეაბილიტაციასთან დაკავშირებით და კვლევებთან და აი ეხა ზუსტად აი ამ სისტემაში მუშაობთ და პრაქტიკულად უზიარებთ ამ ინფორმაციას. ქართული არქიტექტურისა და დიზაინის მიმართ ინტერესი ბოლო დროს რეგიონულ მასშტაბებს გასცდა. რამდენიმე პროექტის მეშვეობით, რომლებიც საბჭოთა არქიტექტურის სრულიად სხვაგვარ გადააზრებას გულისხმობს, ახალი პერსპექტივები გააჩინა. ნიშა თითქოს ნაპოვნია. ახლა ჯერი მის სწორად გამოყენებაზეა. ჩვენ ახლა ვიბადებით სინამდვილეში. ანუ ჩვენ ახლა ვეძებთ ძიების პროცესში, ვართ კითხვებს ვაუთ, რაც ანუ ევროპაში უკვე ეს კითხვები დიდი ხნის წინ დასმული იყო, პასუხი არის გაცემული და იქ აი ეს აი ესეთი ძლიერი ძიება როგორც აქ არის, მაგალითად არ არის. მაგ მხრივ ჩვენ შეიძლება საინტერესო სადისკუსიო ჯგუფი ვიყოთ. მაგ მხრივ ეგ კითხვა როგორც კი ჩნდება კითხვა, რომ საზღვარ გარეთ მივდივართ, ვიღაცას უნდა ველაპარაკოთ, ეგრევე ის კითხვა ჩნდება, ვინ ვართ ჩვენ. და ეგ არის ძალიან ისეთი ფუნდამენტური, ძალიან კარგი კითხვა. თუ მიხვდებით, ვინ ვართ, სად დგავართ, მაგ შემთხვევაში იმასაც მიხვდებით, სად გვინდა რომ წავიდეთ. არქიტექტურული ყველაზე პოლიტიკური ხელოვნება რაც არსებობს, ხო? ანუ ყველაზე კარგი სარკე არის და არეკლო არის ამ პოლიტიკური პროცესების, ხო? და შეიძლება ეს იყოს არეკლო, ან შეიძლება იყოს რაღაც ერთგვარი ტრიგერი, სადღაც რო წაიყვანო პროცესები, ხო? და ამ შემთხვევაში მე ვიცი რომ მე მგონია რომ ჩვენი მომავალი არის საერთო მომავლის შექმნა ევროპასთან ერთად, ხო?
კრეატიული ციფრული სააგენტო ლივინგსტონი პროექტის კიდევ ერთი ბენეფიციარია. დაარსების პირველივე წლიდან აქცენტი ისეთი კამპანიების შექმნაზე კეთდებოდა, რომლებიც მსოფლიო კრეატიულ რუკაზე საქართველოს ადგილს დაუმკვიდრებდა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენს კამპანიებს სოფიოს სხვადასხვა ფესტივალებზე წარმატება ქონდა მოპოვებული, უცხო კლიენტებთან მისვლა მაინც გვიჭირდა სხვადასხვა შეზღუდვების გამო. და რაღაც პერიოდში მიზნად დავისახეთ, რომ უფრო გაგვეზარდა უცხო კლიენტებთან კოლაბორაცია, მათთვის მიგვეწინა ხმა, შეგვეწინა პარტნიორები და აი ამ გზაზე ზუსტად გამოჩნდა პროექტი ქართული ბიზნესი ახლოს ევროპასთან, რომელიც ჩვენს ინდუსტრიასაც ფარავდა და ფაქტორ პროექტის დაანონსების პირველივე დღიდან ჩვენ დიდი ინტერესით ჩავერთეთ და გავხდით ამ პროექტის ბენეფიციარები. ქართული ბიზნესი ახლოს ევროპასთან პირველი პროექტია, რომელმაც მათი ინდუსტრია დაფარა. ფინანსური მხარდაჭერა სხვადასხვა ტექნიკური ხელსაწყოებისთვის საქმიანობის უკეთ განსახორციელებლად, მონაწილეობა საერთაშორისო კონფერენციებსა თუ ფესტივალებში, ვიზიტი შვედეთში და პოტენციურ პარტნიორებთან დაკონტაქტება. ეს ყველაფერი ლივინგსტონისთვის მომავლის პერსპექტივას ქმნის. საბოლოო ჯამში აი ამან ძალიან დიდი მუხტი და ენერგია შექმნა ჩვენი ინდუსტრიისთვის, იმიტომ რომ ვირწმუნეთ, რომ ის, რასაც ვაკეთებ, ჩვენ მნიშვნელოვანი არის, თან მხარდაჭერაც არსებობდა, თან არსებობდა წარმატებული кейსებიც და საბოლოო ჯამში მე შემიძლია ვთქვა, რომ ამ ბოლო წლების განმავლობაში ძალიან დიდი პროგრესი ჰქონდა ევროპულ ბაზარზე ჩვენი აქტიურობის. აი რიცხვები შემიძლია გითხრათ, თუ დაუშვათ 2018 წლისთვის ჩვენი შემოსავლების 1% წარაღემოტებოდა ექსპორტიდან მიღებული შემოსავლები, ამ წლების განმავლობაში შევძლებთ, რომ ეს რიცხვი 20%-ამდე აგვეყვან. რა თქმა უნდა, აქ, ნუ ვიცით, რომ ამ პროექტის განმავლობაში პანდემიას დაემთხვა და ამან ცოტა ხელი შეგუშალა ჩვენს აქტივობებში, თუმცა მიუხედავად ამისა, ეს შედეგი მაინც დავდეთ და მომავალში კიდევ უფრო გვინდა, რომ გავაუმჯობესოთ ეს მაჩვენებელი და აქტიურ მოლაპარაკებებში ვართ ეხლაც. ჩვენი საქმიანობა არის საერთაშორისო პროექტების მონიტორინგის შეფასება და პრინციპში ჩვენი საქმიანობის დიდი ნაწილი, რაც საქართველოს ეხება, ხო, ემსახურება იმას, რომ ქართული სახელმწიფო ინსტიტუციები განვითარდეს და დაახლოვდეს ევროპულ სტანდარტებთან, იმისათვის რომ საზოგადოებაში კეთილდღეობა გაიზარდოს. საკონსულტაციო კომპანია დეპა კონსალტინგისთვის ევროპული დახმარებისა და გამოცდილების გაზიარება მნიშვნელოვანი აღმოჩნდა. გზა ქართული სტარტაპიდან წარმატებულ საქმიანობამდე, ორგანიზაციული შეფასება, ბიზნეს პროცესების ანალიზი და ოპტიმიზაცია, შესაბამისი ექსპერტების ჩართულობით, ეს მათი საქმიანობის არასრული ჩამონათვალია. საკონსულტაციო ბიზნესი არის ის ბიზნესი, რომელიც არის ინტელექტზე დაფუძნებული და ევროპის ბაზარზე ჩვენ ქართულმა კომპანიებმა შეგვიძლია, რომ საკმაოდ კონკურენტულ ფასად შევთავაზოთ საკმაოდ ხარისხიანი მომსახურება. ეს მხოლოდ სამი მაგალითია იმ 100 კომპანიიდან, რომლებმაც ევროპული დაფინანსების კონკრეტული სიკეთე საკუთარ თავზე გამოსცადეს. მიმართულებებს შორის არჩევანი იგი იმ სექტორებზე შეჩერდა, რომლებსაც ექსპორტის და ინტერნაციონალიზაციის დიდი შესაძლებლობები ჰქონდათ. საერთო ჯამში რეგიონული მასშტაბით დახმარება 900-მდე ქართულმა კომპანიამ მიიღო. მოხარული ვარ, რომ დღეს ჩვენ აქ შევიკრიბეთ, რომ ერთად შევაჯამოთ და აღვნიშნოთ ხუთწლიანი თანამშრომლობის, ასე ვთქვათ, დაგვირგვინება. ეს პროექტი მიზნად ისახავდა საქართველოს მცირე და საშუალო მეწარმეების მხარდაჭერას და ახალი სექტორების გააქტიურებას საქართველოს საექსპორტო ბაზარზე. ეს სექტორები იყო: საინფორმაციო ტექნოლოგიები, ბიზნესი, საკონსულტაციო კომპანიები, არქიტექტურა და დიზაინი, ბავშვთა დასასმელი და სათამაშოები. ჩვენი მიზანი იყო, რომ დავხმარებოდით მათ ბიზნესის გაზრდაში და ევროკავშირის ბაზრის უკეთათვისებაში. პროექტი იყო შესანიშნავი მაგალითი პარტნიორობისა სამთავრობო, არასამთავრობო და კერძო სექტორს შორის. ჩვენ გვჯერა, რომ სწორედ ასეთი პარტნიორობა არის მომავალი და მაგალითი საქართველოს მდგრადი ეკონომიკური განვითარების და მისი გზის ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე.
ძალიან ბედნიერები ვართ, რომ შედეთ თავრობის დახმარებით ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრმა შეძლო ისეთი მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელება, როგორც ქართული ბიზნესი ახლოს ევროპასთან გახდათ, იმიტომ რომ ფიქრობთ, რომ ჩვენი ქვეყნის ერთადერთი მომავალი თუ შეიძლება სადმე იყოს არის ევროკავშირთან ჩვენი და ევროატლანტიკის სტრუქტურებში ჩვენი ინტეგრირება. და ამიტომ შვედეთი ჩვენთვის ამხრივაც იყო ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყანა, რომ სწორედ მოგეხსენებათ ძალიან დიდი ხნის წინ აი აღმოსავლეთ პარტნიორობის თანამშრომლობას მათ ჩაუყარეს საფუძველი, ისინი გახდნენ ლიდერები იმისთვის, რომ შემდგომ როგორც გახსოვთ ვიზა ლიბერალიზაცია და თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება მივიღეთ ევროკავშირთან, რაც ფიქრობ, რომ ამ ქვეყნისთვის უნიკალური საშუალებაა და წელს მომავალ წელს უფრო სწორედ შვედეთი კვლავაც ევროკავშირის პრეზიდენტი ქვეყანა ხდება და მათი მიდგომები და დიდი იმედი გვაქვს მათი ასე ვთქვათ მხარდაჭერა შეგვაძლებინებს, რომ საბოლოო ჯამში მოვიპოვოთ კანდიდატის სტატუსი და რაღაცა იმ რეფორმების და გამოწვევების კუთხით შევძლოთ იმ გამოწვევების გადალახვა, რომელიც დღეისათვის ჩვენ ქვეყანას გააჩნია. ადამიანები, რომლებიც ეკონომიკის მთავარი ქვაკუთხედი არიან, თავიანთ კეთილდღეობას საკუთარი ხელით ქმნიან. სამი წლის მანძილზე მათ მხარდასაჭერად 2 მილიონ ამერიკულ დოლარზე მეტის დახმარება გამოიწვია.